ეს არის ყველაზე რთული ნამუშევარი, რაც კი აქამდე დავიმზადებია. სოციალურ ქსელში ერთმა ქალბატონმა მომწერა და ძალიან საინტერესო იდეაზე მუშაობა შემომთავაზა. შევარჩიეთ ბროლის თვლები, მე კი დავიწყე ესკიზზე და ნახაზზე მუშაობა. ესკიზზე მუშაობისას ჯერ კიდევ არ ვიცოდი რა სირთულესთან მექნებოდა საქმე. დავიწყე მუშაობა და აღმოჩნდა, რომ არც ისე მარტივად ყოფილა საქმე, როგორც თავიდან მეგონა. მუშაობისთავს თანდათან იკვეთებოდა ფორმები და უკვე ვხვდებოდი, რომ რაღაც განსაკუთრებული გამოვიდოდა. სამუშაო პერიოდი მქონდა, მაგრამ იმდენად მაინტერესებდა რა შედეგს მივიღებდით, სამი ღამე გავათენე და დილის 6 საათზე ვიძინებდი. ბროლზე მუშაობა მოგეხსენებათ ათმაგად რთულია, იმიტომ რომ ხელებს სერავს, ჭრის, თან მაშინ როცა მყარ ნაკსოვს აკეთებ. და ამ შემთხვევაში კიდევ ერთი სირთულე დაემატა ამ ყველაფერს. ორმაგი კედლების ამოყვანისას უნდა გამეთვალა რომელ თვალში უნდა ამომეყვანა შემდეგი კედელი. პირველ სართულს გავუკეთეთ უჯრა, მეორე სართულზე კი გავაკეთეთ ორი განყოფილება. სარკეც ბროლის ჩარჩოში მოვათავსეთ და ასეთი შედეგი გამოვიდა.